ყოფილი პაციენტი სახელმწიფო წინააღმდეგ. 32 წლის მარიანა მანუელიანი ფსიქიატრიულ კლინიკაში დედის მოთხოვნით იძულებით სამკურნალოდ ორჯერ მოათავსეს. მიზეზი დედაშვილ შორის მომხდარი ოჯახური კონფლიქტია. ახალგაზრდა ქალი იხსენებს, როგორ გაიყვანეს სახლიდან ძალით და ბორტილებით პატრულის თანამშრომლებმა და სასწრაფო ექიმებმა. ყველაზე მძიმე წუთები კი წინელოდა, როდესაც ორი კვირის განმავლობაში იძულებით უკეთებდნენ ფსიქოტროპულ მედიკამენტებს. ყველაფერი კი ასე დაიწყო. უცხოეთში მუშაობის შემდეგ საქართველოში დაბრუნებული მარიანა მანუელიანი უმუშევარი დარჩა. ამას დეპრესია მოყვა, დეპრესიასთან გამკლავებას კი ბუდიზმით და იოგით ცდილობდა. მარიანა თვლის, რომ სწორედ მისი ახალი ინტერესები გახდა დედასთან კონფლიქტის მიზეზი, რომლის გამოც საბოლოოდ ის ფსიქიატრიულ დაწესებულებაში აღმოჩნდა. მანუელიანის საქმეზე სასამართლომ დაადასტურა, რომ ფსიქიატრიულ კლინიკაში მისი იძულებით მოთავსება უკანონო იყო. ეს მარიანა მანუელიანი საკონსტიტუციო სასამართლოში იმ მუხლის შესასრულებლად იბრძვის, რომლის მიხედვითაც ძალიან მარტივია ფსიქიატრიულ კლინიკაში ადამიანის იძულებით გადაყვანა. ხელბორკილები დამადეს, ოთახიდან გამომათრიეს და კიბეზე ჩამათრიეს. მერე სასტრაფოს მანქანაში ჩამაგდეს და წამიყვანეს. ისე როგორც კარტოფილიდან ჭუჭყიანი თეთრეული ცავსე ტომარა. მარიანა მანუელიანი იმ დღეს იხსენებს, როდესაც დედის მიერ გამოძახებულმა პატრულის და სასტრაფო დახმარების თანამშრომლებმა ფსიქიატრიულ საავადმყოფოში ძალით გადაიყვანეს. ამბობს, რომ არანებაყოფლობითი ჰოსპიტალიზაციის მიზეზი ოჯახური კონფლიქტი გახდა. მისი ახალი რელიგიური შეხედულებები, ბუდიზმსა და იოგასთან დაკავშირებული ცხოვრების წესი მისი დედისთვის სრულიად მიუღებელი აღმოჩნდა. ალბათ ეს ჩემი შეცდომა იყო, რომ დედა ჩემის დამშვიდება არც მიცდია. არავის ვეკონტაქტებოდი, ამან შეაშინა. ამიტომ ჩათვალა, რომ ფსიქიატრიული მკურნალობა მჭირდებოდა. წინააღმდეგობას უწევდი და უყვიროდი, რომ იქ არაფერი მესაქმებოდა. საშინლად ვიყავი შეშინებული, აგრესიულად ვიქცეოდი. ამ ყველაფერმა ჩემ წინააღმდეგი მუშავა. ავადმყოფობის ისტორიაში ასე ჩაწერეს. იმიტომ, რომ უყვიროდი და დედაჩემს ვადანაშაულებდი. ეს იმდენად ძლიერი სტრესი და შოკი იყო, რომ ნერვულმა სისტემამ მიღალატა. საწოლზე დამაწვინეს, გამაკავეს, ხელები და ფეხები სხვადასხვა მხარეს დამიბეს. მერე დამამშვიდებელი ნემსი გამიკეთეს და დამაწინეს. რაც შემდეგ მოხდა, იმას ნათლად ვეღარ იხსენებს. ახსოვს მხოლოდ შიში, რომელსაც გამუდმებით გრძნობდა. ყველაფერი ნათლად მახსოვს იმ მომენტამდე, სანამ წამლებს გამიკეთებდნენ. მეორე დღეს სასამართლო გაიმართა, რომელმაც იქ ორი კვირით დამტოვა. ამ ხნის მანძილზე მიკეთებდნენ ნემსებს, მასმევდნენ წამლებს, იმის მიუხედავად, რომ მკურნალობაზე არ ვიყავი თანახმა. ფსიქიატრიული დახმარების შესახებ საქართველოს კანონის თანახმად პაციენტის მკურნალობის აუცილებლობა დაწესებულებაში გადაყვანიდან 48 საათის განმავლობაში. ჯერ ფსიქიატრებისგან შემდგარმა კომისიამ, ხოლო შემდეგ სასამართლომ უნდა დაადასტუროს. მათი გადაწყვეტილებით მარიანა ფსიქიატრიულ დაწესებულებაში ორჯერ, პირველად ორი კვირა, ხოლო მეორედ 11 დღე გაატარა. მანამ სანამ სააპელაციო სასამართლო გადაწყვეტდა, რომ ის არანებაყოფლობითი მკურნალობის კრიტერიუმებს არ აკმაყოფილებდა. სასამართლომ დაადგინა, რომ ჩემი მოთავსება იყო უკანონო. პარტნიორობა ადამიანის უფლებებისთვის ის არასამთავრობო ორგანიზაცია, რომელიც მარიანა მანუელიანის უფლებებს სასამართლოში იცავს. ის აღზნებული მდგომარეობა, რა მდგომარეობაშიც კომისიის დასკვნის მიხედვით პაციენტი მიყვანილ იქნა სტაციონარში და რაც საფუძვლად დაედო პაციენტის იძულებით მოთავსებას, უკავშირდებოდა არა პაციენტის დაავადებას, არამედ იმ ოჯახურ კონფლიქტს, რაც წინ უძღოდა საპატრულო პოლიციის გამოძახებას. ორგანიზაციის იურისტები იმ კრიტერიუმებზე საუბრობენ, რომელთადაცაც პაციენტის არანებაყოფლობითი ფსიქიატრიული მკურნალობის დროს არის აუცილებელი. უნდა იყოს საშიში საზოგადოებისთვის, ან თავად მას საკუთარ თავს უნდა აყენებდეს ზიანს. არის მეორე კრიტერიუმი, რომელიც ეხება ეკონომიკურ, ანუ უნდა აზიანებდეს ქონებას და იყოს სოციალურად საშიში, ასე ვთქვათ, მოკლედ რომ გითხრათ. როგორც პირველ ეტაპზე, ისე მეორე ეტაპზე არც ერთი კრიტერიუმი არ ყოფილა. ყოფილი პაციენტი ყვება, რომ დაწესებულებაში მასზე ერთხელ ფიზიკურადაც იძალადეს.
Meddam miqiroda, am dros meore mamakatsi tanamshromeli, khelit manjghravda ramdenime tsutis ganmalobashi. Es mtkivneuli ar qopila, ubralot damamtsirebeli iqo. Mere meore tanamshromeli movida da saxeshi gamartva. Moguyanebit es uarqo da tkva rom tskhovrebashi khalze kheli ara utsevia. Damtkitseba ar shemizlia, magram esme namdulat damemarta. Eto bylo so mnoy. Საკუთარი სიმართლის დამტკიცება ამ ეტაპზე არც ერთ მხარეს იმ მიზეზით არ შეუძლია, რომ დაწესებულებაში ვიდეო კამერები არ არის. დარწმუნდით, არის გამორიცხული ამბავი, ვიცით, ბევრად უფრო კრიტიკულ სიტუაციებში არ გამოუყენებიათ ასეთი ძალა, როდესაც მათ პირდაპირ ვიტყვი გადაჭარბების გარეშე მათ სიცოცხლეს საფრთხე ემუხრებოდ. ახლა ეს სუსტი გამხდარი პაციენტია, მანო ყოფილა ესეთები, რომ ნუ კარებში არ შემოეტევოდა, ხა როგორია მასთან ბრძოლა. ჩვენ აბსოლუტურად ფსიქიატრის კანონებისა და საკანონმდებლობის ყველა დაცვით, სასამართლო გადაწყვეტილებით დამტოვეს, სასამართლო გადაწყვეტილებით გაუშვეს და ვერ ამბობს რომ შეგვიდარება. თუ თვითონ მან პრეტენზია აქვს ვინმეს და უჩივოს ბატონო. ფსიქიატრი აღიარებს, რომ აქ ხშირ შემთხვევაში პატრულისა და სასტრაფოს მიერ არანებაყოფლობით გადმოყვანილ პაციენტს დაწესებულებაში უბრალოდ თავის დაზღვევის მიზნით ტოვებენ. გამისაათებს როდესაც მოყავს სასტრაფოს პაციენტები და აგზნებული საშინელ ზეწოლას განიცდიან ორი ექიმები პოლიციის და საწარმოს მხრივ. მოიცათ კი, მაგრამ ეხლა არიღებთ, იმიტომ ხშირად არის, მე უნდა ეს ოჯახური კონფლიქტია, იმიტომ ეს ფსიქიკური ზა ესეა, ეხლა რომ წავიდეს და ამარამე ჩაიდინოს, მე ხო იცით რა გიზარდა. ექსპერტი დისკრიმინაციის საკითხებში ოლგა კალინა სახალხო დამცველის მონიტორინგის ჯგუფის წევრია. ფსიქიატრია უნდა იცავდეს პაციენტის ჯანმრთელობის უფლებას. მაშინ როცა სულ სხვა სისტემა უნდა იფიქროს შესაძლო რისკებზე და არსებულ თქვა დანაშაულებებზე, როგორც მაგალითად საჯელა ხსრულების სისტემა. ასეთი არაჯანსაღი მდგომარეობის გამო რეალურად ირღვევა პაციენტის უფლებები. ფსიქოლოგი და იურისტი ანა არგანაშვილი იმ მიზეზებზე საუბრობს, რომელიც ამ სფეროში პაციენტების უფლებების დარღვევის მიზეზი ყველაზე ხშირად ხდება. სტიგმა იმთავითვე უბიძგებ შეაფასოს სამართალდამცველს სიტუაცია, როგორც არასანდო, არასარწმუნო და არასერიოზულად მოეკიდო სამწუხაროდ მათ მიერ მონათხრობს. მეორე არის პირდაპირი პროფესიული კვალიფიკაციის საკითხი. არც ერთ სასწავლებელში ფსიქიკურ ჯანმრთელობის სამართალს, ფსიქიკურ ჯანმრთელობის საკითხებს, თუნდაც გამოძიების პროცესში ან სისხლის სამართლის პროცესში არასწავლიან სიღრმისეულად. იოგამ ჩემი ცხოვრება შეცვალა, იოგამ გადამარჩინა. ცდილობს გადატანილ სტრესს ისევ იოგას დახმარებით გაუმკლავდეს. თუმცა ბუნების წიაღში ვარჯიშის მიზეზი მხოლოდ კარგი ამინდი როდია. მარიანა ამბობს, რომ მომხდარის შემდეგ სახლში ვარჯიშის ეშინია. კიდევ ერთი ყოფილი პაციენტის საქმეზე შესაძლოა ახლო მომავალში საკონსტიტუციო სასამართლო მიმსჯელოს და არანებაყოფლობითი ფსიქიატრიული მკურნალობის კრიტერიუმებს გადახედოს. სხვას შეიძლება ეს დაეხმაროს. შეიძლება დაეხმაროს, იმიტომ რომ это был прецедент, когда ეს იყო პრეცედენტი, პირველი შემთხვევა საქართველოში, როდესაც აპელაციამ სასამართლოს გადაწყვეტილება გააუქმა. შეიძლება გაუპატიურებას შევადაროთ, ბოდიშს ვიხდი არაკორექტული შედარებისთვის. ცხოვრებისეული ლახაა, რომელსაც ვერასდროს მოვიშორებ. ჩემი მეგობრების დიდი ნაწილი რა თქმა უნდა მხარს მიჭერს, მაგრამ სიმართლეს ყოველას ვერ დაუმტკიცებ. ეჭვით გიყურებენ შიშითან დაცინვით. ყველა შემთხვევაში ეს არის ფაქტი ჩემი ბიოგრაფიიდან. ის რომ სასამართლომ გამომიშვა, მხოლოდ დეტალია. ფაქტი რჩება ფაქტად. პაციენტის დედამ ჩვენთან საუბარს თავი არიდა. სიმართლე გითხრათ, ეს არ არის ერთი ოჯახის პრობლემა, ეს არის სისტემაში არსებული ხარვეზი.